რუსთავში სამოქალაქო ინტეგრაციის ახალგაზრდული ბანაკის შემაჯამებელი ფორუმი გაიმართა ღონისძიებაზე ქართველმა და აზერბაიჯანელმა მოსწავლემ ადგილობრივ თვითმმართველობებთან ერთად განხორციელებული პროექტების შესახებ ისაუბრეს. სიქას მიერ ორგანიზებულ შეხვედრას ქალაქის მერი დავით ჯიქია და მერის მოადგილე გიგი ტაბატაძე დაესწრნენ. რუსთავის მერის განცხადებით თვითმმართველობა ორგანიზაციასთან მომავალში ითანამშრომლებს. დღევანდელი შეხვედრა იყო შემაჯამებელი შეხვედრა, რეგიონის მასშტაბით მოახერხა ამ ორგანიზაციამ გარკვეული პროექტების განხორციელება, ანუ მოხდა პრობლემების განსაზღვრა და ამის შემდგომ მან თითოეულ მუნიციპალიტეტმა შეძლებს პარკლებში რაღაც ყველაზე მტკივნეული პრობლემა რაც იყო დაასახელა და განახორციელა. ჩვენ შემთხვევაში რუსთაველმა ბავშვებმა გამოთქვეს სურვილი, რომ კარგი იქნებოდა თუ ანუ ლეონტის დასასრულს და 18 პროექტის საწყისში ეგეწოდებულ საკვანძო მონაკვეთში გაეკეთებინათ შემაფერხებელი ზღუდე, გარდა ამისა წრიული მოძრაობის ზღუდე. ვაცი, აქედან გამომდინარე ჩვენ მაქსიმალურად გვერდში დავდგეთ. დღეს იყო ანუ ამ პროექტის შესრულებული პროექტის პრეზენტაცია და მომავალში თუ რამე ესეთი საინტერესო სიახლეები იქნება ბავშვებს აუცილებლად გვერდში დავდგებით. ბანაკის გამომბაში რეგიონის 24, მათ შორის 12 ქართველ და 12 აზერბაიჯანული სკოლიდან მოსულმა მონაწილეებმა იმუშავეს რეგიონში არსებულ აქტუალურ პრობლემებზე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, შეიქმნა და განხორციელდა თითოეულ მუნიციპალიტეტში თითო პროექტი ბანაკის გამომბაში დაწერილი, რომელიც დაფინანსდა პროგრამისგან დაახლოებით $1,300 რესურსებით და 7 მუნიციპალიტეტში მოგვარდა საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა მოსწავლეების არისხევით. დიდი ჩართულობა იყო ადგილობრივ თვითმმართველობებს და თემის წევრებს.